რამოდენიმე თვის წინ ჩვენ დავაფუძნეთ ფუძალის გუნდი, სენაკის ქუჯი, რომელიც გაწევრიანდა ფუძალის ეროვნულ ფედერაციაში, ასევე შეიქმნა რეგიონალური ფედერაცია, რომლის პრეზიდენტად აირჩიეს ამ ჩვენი გუნდის მთავარი მწვრთნელი. რეგიონალური ტურნირი ჩატარდა. დღეს მოუტანეთ საჩუქრები, ანუ ფორმები, ბურთი და რა საჭიროა ეს ინვენტარი ამ კლუბისთვის. Да, რა ვიცი, ეგეგმება შემდგომი ტურნირები. Ახლა იწყება საქართველოს მასშტაბით თასის გათამაშება, სადაც ხებულოს მონაწილეობას ეს ჩვენი გუნდი. Რა ვიცი, იმედები გვაქვს, ძალიან ენთუზიაზმით არიან ბიჭები, მონდომებულები არიან და დიდ იმედს გვაძლევენ, მოკლედ, შემდგომი ამ ტურნირებში გამარჯვებისა.